გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა საოცარ საკითხზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ბიჭო ამოტრიალდა მთელი ქვეყანა ამათი სკანდალებით და ამათი უბედურებებით და რა ვიცი ახლა ნაკლებად მქონდა დრო იმისთვის, უფრო ხშირად როგორც ადრე ვაკეთებდი, დამჯდარიყავი და თითო დეტალური საზოგადოებისთვის მიმეწოდებია რაშია, როგორაა საქმე, მაგრამ ეხლა დღეს რაც ხდება, ნუ განსაკუთრებულად რაღაცნაირ კულმინაციაში არის და ეხლა ეს ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გადატრიალების საქმეზე ქოცებმა ბრალები რო წაუყენეს ყველას და მათ შორის ერთი არის ამერიკაში სალომე ზურაბიშვილის მიერ გაპარებული შათლახა შაიშმელაშვილი, ანუ ირაკლი შეიშმელაშვილი, მაგას მე ასე მოვიხსენიებ ხოლმე. ზუსტად მაგ საკითხს მინდა ეხლა დაუბრუნდე და მოგახსენოთ თქვენ რეალურად რა არის, როგორ არის, რანაირად არის, რასთან გვაქვს საქმე, რომ არ შევცდეთ, რომ რაღაცნაირად არ მოხდეს ცუდად ყველაფრის გააზრება იმ პროპაგანდის მიხედვით, რასაც ესენი უბერავენ და შემოვიტანოთ სიცხადე, რაშია სიმართლე, რაში მდგომარეობს. დავანებებ იმას თავს, რომ რამდენად იყო და რამდენად ქონდათ ამათ საერთოდ თავი სახელმწიფო გადატრიალების თუ რაღაცა თუ სურვილი რო აქვთ ხელისუფლების ხელში ჩაგდების და ერთი ძალა მეორეს ენაცვლება და ასე თუ ასე თუ ისე თუ რაღაცა. ნუ ახლა ეს ახლა ბუნებრივი მომენტია, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში არ იმართება ხელისუფლება კონსტიტუციურად და ასე არის ეს, როდესაც დაემხო ხა აღარ მოყვების ვიად გამსახურდიას ხელისუფლება საქართველოში კონსტიტუციური წყობილება მის მერე არ არის, არსებობს გამარჯვებულ დაწინაურებულ ძალთა დიქტატურა. აი ეს დავარქმევ ამას და ეგ იქნება ყველაზე სწორი შეფასება და მის მერე ნუ ხდება ის რაც ხდება, პრიხვატიზაცია, მიტაცება, მოტაცება ხელისუფლების, გადაბარება, გადმობარება ერთმანეთში. 2012 წელში ერთადერთი რაც მოხდა, ეს მოხდა ის, რომ ბიძინა ივანიშვილმა გამოიყენა ხალხის სენტიმენტები და ნუ სენტიმენტები მართლა გამოიყენა, იმიტომ რომ აკესერში ჰქონდა ხალხ სააკაშვილის თავზე აშვებულება. და ნუ მოვიდა ხელისუფლებაში და დარჩა დღემდე. აი ეს არის უახლოესი საქართველოს ისტორია ჩატეული რამოდენიმე ფრაზაში შევაფასოთ პოლიტიკურად. მის შემდეგ რაც არის, ხდება ქართული ოცნებიდან, ეგრეთ წოდებული მმართველი გუნდიდან სესხება, გადმობირება, ყიდვა ნაციონალური მოძრაობის კადრების, ვისაც აქვთ სიბილწით მართვის სერიოზული გამოცდილება და ამ ხალხის გამოყენება თავის პოლიტიკურ კუთხში ბიძინა ივანიშვილის ძალაუფლების შესანარჩუნებლად და ამას ქვია სახელმწიფოებრივი თანაცხოვრება და მერე პროპაგანდა ამას ლესავს და ლესავს და ლესავს. მოდი ყველაფერს დავარქვათ ჩვენ თავის სახელი და ეხლა ხალხის სენტიმენტების გამოყენება რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის მხრიდან, რომ ეს ტიპები აღმოჩნდნენ არათუ ბიძინა ივანიშვილთან სწორ პოზიციაზე, არამედ თუნდაც 35%-ის გადმოსაჭანი ჰქონდეთ ამ ძალას, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილია და მეტი არაფერი, გააკეთა და გააკეთა ეს მოკლედ გეტყვით რა, შევაფასოთ. სააკაშვილი ის იმდენად გაბრუებული იყო და წაქცეული თავის ძალაუფლებით და ხელისუფლებით, იმას აღარ შეეძლო იმის გარდა ყურება, რომ პირადი სიამოვნებები მიეღო და ეკეთებია ყველაფერი ის, ბოლოს ვამბობ უკვე ბოლოს, თუ არა თავიდან იმან რაც დაიწყო, სწორად დაიწყო და კარგად დაიწყო ყველაფერი, მაგრამ მის მერე რა გააკეთა, ის უნდა დაყო და ხალხის ქუჩაში დახვრეტვები, ციხეში ჩასმა, ძალაუფლების რადიკალურად გამოყენება. ამას რო აკეთებდა, ამას იმის იქეთ ის აღარ იყურებოდა უკვე, ის მის თავს აღარ ეკუთვნოდა, ის იყო მოწამლული ხელისუფლებით. და ბიძინა ივანიშვილიც და ბიძინა ივანიშვილის ძალებიც უკვე არიან ამ მდგომარეობაში, მაგრამ მათ აქვთ მწარე გამოცდილება სიფხიზლის, შევარდნაძის ეპოპეა, სააკაშვილის ჩანაცვლება, ხელისუფლებების ძალაუფლების მთავარი შემანარჩუნებელი ორგანიზმების შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯარის უშიშროების პრეისტორია, მათი მოქმედებები როგორ ხდებოდა, როგორ ხდებოდა სააკაშვილის მიერ გადაბირება, შემდეგ როგორ იქცეოდა ის, შემდეგ როგორ დაემხო სააკაშვილის რეჟიმი თვითონ ურთიერთბრძოლებით ბიძინა ივანიშვილს სააკაშვილის რეჟიმისთვის ომი არ მოუგია. ეგ არავინ არ მოგატყუოთ რა. ბიძინა ივანიშვილმა მხოლოდ და მხოლოდ გამოიყენა ხალხი, დანარჩენი რაც მოხდა სააკაშვილის დამხობა, ეს იყო. 85% დაახლოებით თვითონ შიგნით მიმავალი არასწორი პროცესები, პოლიტიკური პროცესებს ვერ დავარქმევ, შიდა ბრძოლები. იქ რა ხდებოდა, იცი, უშიშროების სამინისტრო ებრძოდა პროკურატურას, პროკურატურა ებრძოდა თავდაცვის სამინისტროს, თავდაცვის სამინისტრო ებრძოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს და უწყებრივმა ომებმა გამოიწვია სკანდალიზაცია და დისკრედიტაცია იმ პროპაგანდის, რასაც უთეთრებდა მიხეილ სააკაშვილს თავისი დაჯგუფება. დღეს დღევანდელ ვითარებაში რაც ხდება, ხდება ანალოგიურად ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში და ის რასაც ათეთრებს, ეს ეგრეთ წოდებული აწყობილი ვერტიკალი ქართული ოცნების, იმის დისკრედიტაციას ცდილობს ქვედა ძალები, რომლებიც მაგალითად ვერ შეეგუნენ მართველი რგოლიდან გვერდზე გადაწევას და ესენი არიან ღარიბაშვილი, ესენი არიან ეს არის უშიშროების ყოფილი მინისტრი ლილუაშვილი და ის პროკურორად რო ყავთ, ის ხანჩანს ვერ მიცანა ტიპი რო არის, ხანის როა და ხანის რო არის, აი ეს როჟები. ესენი ვერ შეეგუებნენ იმას, რომ თქვენ ძალაუფლება უნდა დატოვოთ, გადახვიდეთ გვერდზე, იმიტომ თქვენ უკვე გამოგიყენეთ რა. და ამიტომ უნდა მისცეთ ეხლა სხვას იმის საშუალება, რომ სხვამაც დაიწყოს მსახურება ჩემი ძალაუფლების მიმართ და შემდეგ, რა თქმა უნდა, მე მასაც ჩავანაცვლებ, იმიტომ რომ მარადიული არაფერი არა ეს. ფრაზა ეს ჩემი არ გეგონოთ, ეს სააკაშვილის სისტემებიდან მოდის, როდესაც პროფესიონალის გადაგდება უნდოდათ გვერდზე, ჩანაცვლება არა, გადაგდება რა, ესენი ასე აგდებდნენ ჯარიდან, უშიშროებიდან, პოლიციიდან, პროფესიონალ კადრებს, განსაკუთრებით შეიარაღებული ძალებიდან, როგორც იყო მფრინავები, არტილერისტები, ქვეითი არმიის სხვადასხვა მიმართულების ვიწრო სახის სპეციალისტები. შეუცვლელი არავინ არა, ვითომ აგერ გუშინ გამოზარდეს ვიღაცა და შეცვალეს იმითი. იმხელა ცვლილებები მიდიოდა საკადრო, რომ აი წლების მანძილზე წლები ჭირდება ამას, რომ პროფესიონალი მოხდეს, პროფესიონალის ჩანაცვლება. პროფესიონალმა უნდა გაზარდოს თვითონ ახალი პროფესიონალი და დროთა განმავლობაში ბევრი შეცდომების ფონზე და ახლა ხელოსანი როცა ზრდის ხელოსანს, ხო? მაშინ არის დანაკარგი. დანაკარგი მაშინ ხდება. შეცდომა არა, დანაკარგი. შეცდომასა და დანაკარგს შორის ძალიან დიდი სხვაობაა. შეცდომა, რომელიც იწვევს დანაკარგს, ან არის მისაღები პროფესიისთვის, ან არ არის მისაღები პროფესიისთვის. და როდესაც ისეთ კონკრეტულ საკითხებს ეხება, ესეთ სახეებს, რასაც დგას კონსტიტუციური ქვეწყობილება სახელმწიფოში, როგორც არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო, უშიშროების სამინისტრო განსაკუთრებით, პოლიტიკური დაზვერვის დეპარტამენტები, საგარეო დაზვერვის დეპარტამენტები, იქ დანაკარგი შეიძლება უდრიდეს ადამიანთა სიცოცხლეს. ეს არაა ხელობა რა, რომლის დაკარგვაც შეიძლება მატერიალურ იმაში აიწონოს ფასეულობებში, თუმცა ვიღაცისთვის შეიძლება ადამიანის სიცოცხლეც მატერიალურ ფასად იწონება, ვიღაცისთვის შეიძლება ასეც არის. ხო და ზუსტად მაგას ვამბობ და მაგას აი დღეს მაგ მომენტს ვეტაკებით ჩვენ დღეს, რო აღძრეს ეგრეთ წოდებული სისხლის სამართლის საქმე და ეს სალომე ზურაბიშვილის მიერ გაპარებული ეს ურია, მართლა ურია, ამერიკაში ირაკლი შაიშმელაშვილი, რომელიც გვიმტკიცებდა, რომ თურმე გმირია, ჯერ ყველას მე მოგახსენეთ და გითხარით, რომ არ გაებეთ ამ პროპაგანდაში, განა იმიტომ, რომ ვიცი, მე საერთოდ რაც შეეხება ძალოვანი უწყებების რიტმს საქართველოში ვიცი და მინიმუმ 10 წელიწადი ასე იქნება, იმიტომ რომ იქ არაფერი არ შეცვლილა და მე იმ კატეგორიას, ვისაც ვიცნობდი და ვისაც ვიცნობ, ხო, მინიმუმ ის 10 წელიწადი იქნებიან, დღეიდან 10 წელიწადი იქნებიან ქვეყნის უსაფრთხოების და ძალოვანი უწყებების მმართველ რგოლებში. თუ მერე უფრო ზევით არ წავლიან კიდე. აი გააჩნია ვინ იქნება და როგორ იქნება და ამიტომ როცა ვამბობდი რომ მე ვიცი ვინაა შეიშმელაშვილი, მქონდა იმასთან პირადი შეხება, ის არის ადამიანი რომელმაც ერთ-ერთი თანამონაწილეა ჩემი პოლიტიკური დევნის და მე დეტალურად საზოგადოებას წლების მანძილზეა ვაწვდი ინფორმაციას რა, იქ მიმდინარე პროცესების შესახებ. მე გითხარით გულახდილად რომ ეს შაიშმელაშვილი არც სამხედროა, არც პოლიციელია, არც ქართველია, არც კაცია კაცო. ჯერ ერთი უნდა იყო პროფესიონალი შენი საქმის, მაგრამ ჯარისკაცი რომ იყო, ამისთვის საჭიროა იყო პატრიოტი და იყო კაცი უპირველეს ყოვლისა. თუ რა შეიძლება ჯარისკაცის ფუნქციას მდედრობითი სქესიც ასრულებდეს, მაგრამ გაცილებით უკეთესად ვიდრე ქალი, კაცი უკაცრავად. ხო და ეს კაციც არ არის, რომელ სხეულშიც განასახიერა ღმერთმა. კი აქვთ ისე ებრაელებს ესეთი ისა აქვთ, რა ქვია, ლოცვა აქვთ, რომ მადლობა ღმერთო, რომ დედაკაცად არ გამაჩინეო და ეს. კაცად გააჩინა ღმერთმა და ნებისმიერი ქალი ჯობია ვისაც ვიცნობ. არა მარტო ჯარში, არამედ აი მეძავი როა, მეძავს შეიძლება უფრო ადამიანის გული ქონდეს ვიდრე ამ პოლიტიკურ მეძავად ქცეულ ნაძირალას რა, რომელიც გახდა ყველა პოლიტიკური რგოლის სახმარი ობიექტი. მაგრამ რა არის იცით მთელი უბედურება? აი ეს ამერიკად რო გაყიდა სამშობლო ამერიკად და იქედან რო გვიძახის და უძახის ყველას, იქედან რო რევოლუციონერობს და მანამდე გახარიას უკანალში შემძვრალი შეიარაღებული ძალებიდან რო გამოიპარა ხალხს თვალებს თხრიდა რუსთაველის მოედანზე, ურტყამდა და წიხლქვეშ იგდებდა და არა მარტო თუ ამას აკეთებდა, არამედ მასობრივად გეგმავდა ქართველ ერზე და ქართველ ერზე ცემის ოპერაციებს. ეს იყო ოპერატიული დაგეგმარების უფროსი. გულახდილად გეტყვით, საერთოდ ამის დაგეგმარებული სპეცოპერაცია კი არა, შეიძლება თივის ძვინი დაიშალოს. და ასეც უნდა მოხდეს და ასეც მოხდება, იმიტომ რომ ვისაც ახლა ჩვენ გვაქვს გამოცდილება, ვინც ვიცით რაშია საქმე და ახლა გვაქვს ამის გამოცდილება, ბიჭო, ჯარში პიროვნულად ისე იმდენად სუსტი კაცი იყო. კაცი რა, ნუ სხეულში განსახიერებული ქმნილება, რომ სულ ორჯერ თუ სამჯერ გალახეს ჩემმა ჯარისკაცებმა. რატო იცით? შეუფერებელი საქციელის გულისთვის, იქ ჯარისკაცის დედისთვის შეურაცხყოფის მიყენებისთვის, იქ ჯარისკაცისთვის შეურაცხყოფის მიყენებისთვის, შეურაცხყოფის რა კი ყერავის ვერ აგინებდა. ხმას აუწევდა ამ მეტრაკეული ხმა რო ქონდა რაღაცა. გრძნობდა კაცი თავს შეურაცხყოფილად და გაულაწუნებდა ერთხელ ორჯერ, ესე გაალაწუნეს, ცხვირით მოახნევიეს სამწყობრო მოედანი. ხო და იყო ასეთი ფაქტები, ასეთი შემთხვევები და მიუხედავად იმისა, ამას არანაირი ავტორიტეტი ჯარში არ ქონია, ყოველთვის ყავდა ძლიერი მფარველები. ყოველთვის გვერდში უდგა ვიღაცა. ყოველთვის გვერდში მფარველობდა ვიღაცა ძალა, რომელიც მას ტოვებდა და აწინაურებდა. და ვინ იყო ეს ძალა? ეს ძალა იყო ის ძალა, რომელიც არ ემსახურება საქართველოს და არ ემსახურება ქართულ ინტერესს. ეს იყო უცხო ქვეყნის სპეცსამსახური, ჩანერგილი საქართველოს ძალოვან უწყებებში, რომელიც შეიშმელაშვილის დავერბოვკებული შეიშმელაშვილის ხელით და იმ წრული ჯგუფის ხელით აკეთებდა ანტიქართულ საქციელს. აი მაგალითად რას ვგულისხმობ ახლა დეტალურად? ეხლა მოგიყვებით რასაც ვგულისხმობ. ჯარიდან დავიწყოთ იქედან, აი ეხლა ვინ არის ეს ტიპი დღეს რო ქოცებმა სისხლის სამართლის საქმე აღუძრეს და დაუსწრებლად წარუყენეს ბრალი რა. ჯერ ერთი სახელმწიფო გადატრიალებას და სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილეობას ედავები ტიპს ედავები ამას და სამ წლამდე თუ ოთხ წლამდე მუხლით ედავები? თქვენ ბიჭო, თქვენ გონებრივად დებილები ხო არა ხართ, ქოცებო, თქვენ უპატრონოებო თქვენ. სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილეობა 10, 15 წლით თავისუფლების აღკვეთით ისჯება და ხალხი კაცო მაგ მუხლით შევარდნაძის დროიდან დღემდე იჯდა და ძის. ზოგი დღემდეა ციხეში და თქვენ გაქცეული ურიისიც გეშინიათ. გაქცეული ურიის პატრონებიც გეშინიათ. და ასე ეუბნები, მაგ ჩუმად იყავი შენ სადაც გაგაპარეთ და გაგიშვით. შეიშმელაშვილის დაჭერა რომ ნდომოდათ, ამდენი ხანი მაგაზე იმდენი მასალა იდო, 9ჯერ ეყოლებოდათ დაჭერილი და გაკეთებულიც ქონდა. ძალიან ბევრი სისხლის სამართლის დანაშაული ქონდა გაკეთებული მარტო ჩემთან პიროვნულად მიმართებაში. მაგას რო თავი დაანებოთ სახელმწიფოებრივად, თქვენ ჩამოგითვლით, მოგიყვებით ახლავე ყველაფერს რა დანაშაულები აქვს ჩადენილი მაგ დედა არღნიან ურიას. ჯერ ერთი რა იყო, იცი, ჯარში ხო ნულოვანი ტიპი იყო. მერე მეორე, როდესაც ვრცელდებოდა საიდუმლო ინფორმაციები, ეს ნაბიჭვარი ყველა ინფორმაციას კრიბავდა, პირდაპირ ქონდა ხელშეხება, დანაშაულებრივ ჯგუფთან მოქმედებდა. ეს იყო ხიდაშელის დაჯგუფება ძირითადად. ამ ხიდაშელის დაჯგუფებაში შედიოდა მეორე გიორგა შაიშმელაშვილი, ირაკლი შაიშმელაშვილი თვითონ იყო და გიორგა შაიშმელაშვილი, ამის დედამოხნული შათლახაშვილი მეორე, ანუ იგივე შაიშმელაშვილი, რომელიც მუშაობდა ხიდაშელის მრჩეველად თავდაცვის სამინისტროში რა. ეს ქვევით ოპერატიულ დონეზე აფუჭებდა საქმეს და ის სტრატეგიულ დონეზე აფუჭებდა. ეს არაა დამთხვევა, ჩემო კარგებო რა. ეს არის შემთხვევა, ღალატის შემთხვევა, რომელსაც მიზანმიმართულად არ იძიებს არც უშიშროების სამინისტრო, არც თავდაცვის სამინისტრო, არც შინაგან საქმეთა სამინისტრო, არც საგარეო დაზვერვის დეპარტამენტი, არც კონტრდაზვერვის დეპარტამენტი დუმ საერთოდ. და ესენი აკეთებდნენ პროვოცირებას, ბევრ რამეში მითითებას. მტრული ძალების მიერ. აი მაგალითად რაში? ხიდაშელი განსაზღვრავდა, რომ შეიარაღებულ ძალებში არ უნდა იყოს მარტო ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის როლი. ქართული მართლმადიდებლური ეკლესია უნდა ჩანაცვლდეს სხვადასხვა რელიგიური კონფესიებით. მაგალითად, არ გამიგოს არავინ შეურაცხყოფად, ყველას დიდ პატივს ვცემ მუსულმანურ სამყაროში, მაგრამ მოაწყვეთ, აი ესეთი ბრძანება იქნა გამოცემული სამხედრო ბაზებზე ეგრეთ წოდებული მუსულმანური სამლოცველო ოთახები. მე არ ვიცი ეს რითი იყო გამპირობებული, მე არ ვიცი ეს ვის რაში დაჭირდა. მე დამეთანხმება უამრავი ჩემი მუსულმანი ჯარისკაცი, რომელიც მე მათთან ერთად მიცხოვრია არაერთხელ. დავით ნემსაძე, კაცო, კი არა, დავით აღმაშენებელი შედიოდა მეჩეთში და პატივს მიაგებდა ამ წესით მის თანამოქალაქეებს და იმ ადამიანებს, ვინც მათთან ერთად იბრძოდა და მე ვინ ვიყავი, ეს არ გამეკეთებია რა. და ნიკი, ნამდვილად მე ვიხდიდი ფეხზე, შევდიოდი მეჩეთში მათთან ერთად, როცა მიმყავდა ჩემი ჯარისკაცები, შაბათი დღე იყო სალოცავად, მიმყავდა მეჩეთში შაბათი თუ კვირა დღე იყო, ზუსტად ვერ გეტყვით, მაპატიეთ რა. მაგრამ მე რეგულარულად მიგვყავდა ეს თვეში ორჯერ ხდებოდა თბილისის მთავარ მეჩეთში. და ყოველთვის მივაგებდით პატივს. და იმის აუცილებლობა, რომ ეს სამხედრო ბაზაზე გაკეთებულიყო ესეთი რაღაცა, არ იყო, მაგრამ თინა ხიდაშელმა ეს გააკეთა. და გააკეთა როგორ იცი? აი შაიშმელაშვილების ხელით. შაიშმელაშვილებთან ერთად მოქმედებდა გიორგი მოლოდინი, რომელიც ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩანერგილი ნასეტკა, უცხო ქვეყნის დაზვერვის სამსახურის ნაბიჭვარი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომელიც მუშაობდა ქართული საზოგადოების და ერის წინააღმდეგ, ესეთი პიროვნება. და ესე იგი რა ხდებოდა იცით? აი მაგალითად აკეთებდნენ, მე უკვე ეს შემჩნეული მყავდა, რომ აი ამ ადამიანების დავალებით ჯარში არჩევდნენ ისეთ პიროვნებებს, რომლებიც აი მაგალითად ტრაპეზზე შესვლის წინ ან მუსულმანებს, ან ქრისტიანებს ლოცვის დროს მიაფურთხებდა რა. და პროვოცირებას აკეთებდნენ აი ეს სამეული, აი როგორ მუშაობდნენ ქართული საზოგადოების და ჯარის წინააღმდეგ რა. და უკეთებდნენ ამას პროვოცირებას რა. ეხლა რა არის იცი? უამრავი მათგანი დამეთანხმება, თვითონ ამ რელიგიურ საკითხზე გავაკეთებ პატარა კომენტარს რა. თუ ვინმე ეცდება ქართულ ჯარში და საერთოდ ქართულ საზოგადოებაში რელიგიის გამოყენებით მტრობას, იმაზე დიდი მტერი ჩემთვის პირადად არავინ არ იქნება, იმიტომ რომ მე მაგალითად ერთ რაღაცას გეტყვით რა, როდესაც ასე ჩარყვნილი და წაბილწულია ყველაფერი ქვეყანაში, როდესაც თვითონ მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენლები ჩადიან ისეთ ანტიქრისტიანულ საქციელს ჩადიან რა, ცოდვებს ჩადიან, უზარმაზარ ცოდვებს ჩადიან, ვაჭრობენ ქრისტეს სახელით ნებისმიერ მუსულმანს როგორ უნდა ედაო რამეზე, იმიტომ რომ მუსულმანია. ამაზე დიდი არაკაცობა ხო არ არსებობს, როცა არ შეგიძლია შენ შენი რეალია დაინახო შენს ირგვლივ და იმიტომ ეჩხუბო სხვას, რომ სხვა რელიგიის წარმომადგენელია. როგორ შეიძლებოდა ვინმეს, აი კაცური გადასახედიდან იმ ბაზაზე, სადაც შეიშმელაშვილი იყო, დაპირისპირდებოდი და გეთქვა, რომ რატო ხარ მუსულმანი, როდესაც ქრისტიანულ ტაძარს როცა ვაშენებდით ბაზაზე, სამხედრო ბაზაზე მუსულმანი ბიჭები თვითონ ეზიდებოდნენ ქვებს და აშენებდნენ მართლმადიდებლურ ტაძარს. ჩემთვის მაგალითად, ძმაო, აი გულახდილად გეტყვი, იმაზე მეტი საცხონებელი ხალხი და იმაზე მეტი საყვარელი ხალხი არ მეგულება რა. ჩემი პოლიტიკური დევნა რომ მოახდინეს იმ ბაზიდან, იმ სამხედრო ბაზიდან აზერბაიჯანელი ბიჭები ტიროდნენ. მათ ცრემლები მოდიოდათ, შვილებს ვფიცავარ მოდიოდათ ცრემლები ბიჭები, როცა ქართველი მე მპროჭობდა, აზერბაიჯანელი ცრემლით ტიროდა, რომ აი მე ვტოვებდი ბაზას, მოვიდნენ და გადამკოცნეს. ამის დავიწყება არ შეიძლება. არ შეიძლება ადამიანი რელიგიური, არ შეიძლება ადამიანური ეთნიკური კუთხით განსაჯო, როცა მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ეთნიკური საზოგადოება ვართ, მაგრამ ეს ურია, ეს ნაბოზვარი ურია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ცდილობდა იმას, რომ საქართველოს გულში აი ესეთი მტრობა წასულიყო და ეთნიკური ნიადაგით გაეღღვივებია უბედურება და რელიგიური ნიადაგით გაეღღვივებია უბედურება. ასეთ ხალხს რელიგია არ აქვს, ასეთ ხალხს მწამსი არ აქვს. და აი ასეთ ტიპებს იყენებდა ქართული ოცნება. ქართულმა ოცნებამ ეს ყველაფერი მშვენივრად იცოდა, ვინ იყო ირაკლი შეიშმელაშვილი. და როგორ იცოდა, იცი? ჩემი ჯარისკაცის დედების წერილები, პატაკები არსებობდა, რომელიც მე პროკურატურაში მქონდა კაცო მიტანილი. რომლებიც წერდნენ, რომ შეურაცხყოფა მომაყენა, დამამცირა, ასე ქნა, ისე ქნა, ისე ქნა, ისე ქნა და კაციშვილი ამას რეაგირებას არც ერთ დონეზე არ აძლევდა. ამის დაქვემდებარებაში ჯარისკაცები მიყავდათ თვითმკვლელობამდე. ეს არ არის პირველი შემთხვევა. პატაკებით მიწერდნენ ჯარისკაცები. კი, მე ვიყავი, მეორე ლევან კობაიძე იყო, ის ბიჭიც დღეს პოლიტიკურ დევნილად არის აღიარებული საფრანგეთში აქ, რომელიც თავგადამკვდარი იბრძოდა იმის გულისთვის, რომ აი ამ ბიჭებს რამე არ დამართნოდათ განწეში, როდესაც იარაღს აძლევდნენ, იმიტომ ერთ-ერთ მათგანს ხელიდან გამოტყავა ავტომატი, როცა პირში იდებდა ლულას თავის მოსაკლავად. იმ დონეზე ყავდათ დამცირებული. აი ამ შაიშმელაშვილების დავალებით. და ამას აკეთებდა ეს დაჯგუფება და კუდის ყოფილი, ისა რა ქვია, წარმომადგენელი ბახტურიძე, რომელიც ამ ბაზაზე მოქმედებდა თავდაცვის სამინისტროში ჩანერგილი თინა ხიდაშელის დაჯგუფების მითითებით, გიორგი მოლოდინის, ირაკლი შეიშმელაშვილის და გიორგი შეიშმელაშვილის მითითებით. აი ვიზი აღძრეს ახლა კოცებმა საქმე, როდესაც მცირეწლოვანი ბავშვების წამების ფაქტი მოხდა და როდესაც ამ ფაქტის ირგვლივ ვიკითხებოდით თავდაცვის სამინისტროში, თვითონ სამხედრო პოლიციის დეპარტამენტში, ტიპი ირაკლი შეიშმელაშვილი ეხლა ვინც გაქცეულია ამერიკაში. საერთოდ როგორ შეიძლება კაცო დაკითხვაზე ვიღაცა შევიდეს უცხო პირი, რომლის წინააღმდეგაც ჩვენების მიცემა მიდის. ლევან კობაიძეს, რომელიც ჩვენებას აძლევდა სამხედრო პოლიციას, შეუვარდა კაბინეტში, დაკითხვის ოთახში შევარდა და ეუბნებოდა, აი შენ ჩემზე რა ჩვენებას აძლევ, როგორ აძლევ ბიჭო, რას აკეთებ და იმის გარდა სისხლად და ხორცად რო დაგვიჯდა ეს ყველაფერი, რეპრესიად რო დაგვიჯდა და 1000 მხილების შემდეგ ქართულ საზოგადოებას ვაწვდიდი სიმართლეს, ხო? და გამოპარება რო გაუკეთეს, თინა ხიდაშელი რო წამოვიდა ჯარიდან, უკვე მერე პოლიციაში იყო უკვე ინფორმაცია შესაგროვებელი და იქ გადაიყვანეს დაატირებული ეს ურია და სამჯერ დამხვდა იარაღით, ერთხელ წერეთლის მეტროსთან, ერთხელ ვარჯიშის დროს დავდიოდი დიდუბის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე ქვევით და იარაღით ხვდებოდა ყოველთვის და ცდილობდა, აი რომ მე იარაღი მაქვს და ასე იკიდებს ამაზე ხელს და ვითომ მაშინებდა თავისი ჭკუით, ეს ნაბიჭვრები არაქართველები ახდენ და რამდენჯერ განცხადება გავაკეთე პოლიციის განყოფილებაში, მიხედეთ თქვენ თანამშრომელს, იმას კი არა, ვინ იქ მუშაობდა, მაღლა, მაგარი ბიჭი იყო მაშინ, გახარიელი ამის დებილი ურია დედა იმავსქენი და აი ესე იყო, ჩემო კარგებო. მერე მოხდა ის, რომ ამ ხნის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილი უყვარდა, კაი ტიპი იყო, აკეთებდა ყველაფერს მისი დავალებებით და მერე უცებ იქედან უთხრეს, რომ აბა ახლა შენ მაქედან უნდა მოტყდე და ეს წამოღებული ინფორმაცია უნდა მოგვცე ჩვენ ვინ ვინაა, როგორაა, რანაირადაა და აბა უნდა გააკეთო საერთო საქმე, გამიგე? აი მისცეს დავალება ეგეთი რაღაც, მაგრამ ისეთი ფულის მონა იყო. მე გეუბნებით რა, ასეთ ტიპს არა აქვს არც რელიგია, არც ნაციონალობა. ირანელებს დააწვევია ისრაელის დროშა სამედიცინო უნივერსიტეტთან. ეს გააკეთა პირადად მაგამ რა. იმიტომ რომ ფული მიიღო ამაში. ჯარიდან თუ რამე გროვდებოდა ჯარში ფული არალეგალურად, ეს იყო მაგალითად როგორ ამოქონდა იცი ჯარისკაცების ჯიბიდან ფული? ამ საცოდავ ბიჭებს აკეთებიებდა ვივუს ეგრეთ წოდებულ ონლაინ სესხებს და იქედან მისი გადმოყვანილი სერჟანტის მეშვეობით აგროვებდა ფულს ეს ნაბიჭვარი. დააზიანებდა ეგრეთ წოდებულ რაციას თავისი ნასხეტის ხელით და მერე ეს რაცია რო უნდა აღდგენილიყო ჯარს აკრებიებდა ფულს. დამიჯერეთ, ესეთი რაღაც არც ერთ დანაყოფში არ ხდება, ეს არ არის კანონთან შესაბამისობაში მოყვანილი ქმედება არ არის, ხალხო, ესა კრიმინალია ეს რა. და ამაზე ლაპარაკი, ანუ შენ რა გინდა თქვა მე კორუმპირებული ვარ, შეხედეთ. შეხედეთ ამ დედამოტყუნს. გამოიტანეთ მარტო ყველაზე მცირე მაგის საპრემიო მონაცემები გამოიტანეთ, რამდენჯერ აქვს პრემია მიღებული და რისთვის აქვს პრემიები მიღებული დასვით. თავდაცვის სამინისტროს არ ვეხები, იქ რო ნაჭამი აქვს და ნაჭამი აქვს გასაგებია, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობის დროს რამდენჯერ აქვს პრემია მიღებული? იცით რამდენჯერ რისთვის აქვს პრემიები მიღებული? ქართველი ერის ცემისთვის აქვს ამ დედამოტყნულ ურიას პრემიები მიღებული. აი რისთვის აქვს ამას პრემიები მიღებული? ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ვინ უკეთებს ეგრეთ წოდებულ ეგზალტირებას? მეორე ურიის ეგრეთ წოდებული თავდაცვის მინისტრად მჯდომი ნაბიჭვრის კეზერაშვილის ფორმულა და ასეც იქნებოდა რა თქმა უნდა. TV პირველი ეგრეთ წოდებული რურუების ტელევიზია და ეგრეთ მთელი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ფლანგის შტურმანფიურერი გახდა ეს გნიდა ეს კაცო. ქართველ ებრაელებს 1000ჯერ დაუძახე რა, ვინც კაცები ხართ, ბიჭო, ვინც ჯიგრები ხართ, ვინც რა ვიცი, ვინც ვიშიც ცხოვრობს რა ადამიანური სული და გული, ხო? როგორ შეიძლება ამ ნაბიჭვარმა ისარგებლოს ქართული ებრაული დიასპორის სახელით? როგორ შეიძლება მასთან ქონდეთ ასოცირება? როგორ შეიძლება რომ აი ამ გნიდას გადააფაროთ თქვენი კალთა? კაცურად გთხოვეთ, ქართულად დაგიძახით, ხო? არ შეიძლება ასეთ ადამიანს ყავდეს გვერდში მდგომი კაცო. ბევრჯერ გითხარით და ბევრჯერ გეუბნებით, რომ აუშვიცში, ზაქსენჰაუზენში, ტოტენკოპფში, რასაც უკეთებდნენ ებრაელებს გერმანელები. ზუსტად იგივე დანაშაული გააკეთა შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე, როდესაც დაფარა მცირეწლოვანი ბავშვების წამება. წამების ფაქტი ეს აღიარებული დადასტურებული შემთხვევაა. ფაქტი, რომელიც ამის წყალობით და ხიდაშველის წყალობით დაიფარა და ფაქტი, რომელზეც მე თვითონ ლევან კობაიძემ ჩავაწერიეთ ვიდეო ამ ბავშვებს, ვალაპარაკეთ ყველაფერი, მივიტანეთ პროკურატურაში, დავაწყებიეთ სისხლის სამართლის საქმე და დღემდე ეს საქმე შემოდებულია თაროზე და არავის დღემდე ირაკლი შაიშმელაშვილისთვის სისხლის სამართლის ბრალი არ წაუღენებია. თანამდებობის ბოროტად გამოყენებისთვის, დანაშაულის დაფარვისთვის და ასე შემდეგ. კოლაბორაციისთვის დანაშაულისთვის. ქართული ოცნება არის თანამოზიარე ირაკლი შაიშმელაშვილის და ეხლა გადატრიალებაში რომ სამწლიან მუხლს უყენებენ ისიც გაპარებულ ტიპს და ეუბნებიან დაუსწრებლად დაგიძახეთ აქედან და მერე თუ არ გაჩერდები მაგ, მერე დაგიმატებთ ჩვენ შენ იმას ბრალს, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა, შენ არ ჩერდები და შენმა პატრონებმაც იცოდნენ ეს. ეს ასე არ არის. ეს ასე არ ხდება. ეს ასე არ ხდება, ეს არის ძალიან ცუდი სადაზვერვო თამაშები ირაკლი შაიშმელაშვილის პატრონებთან და საქართველოს სახელით მოლაპარაკე კრიმინალურ ჯგუფთან, რომელსაც წარმოადგენს ქართული ოცნება. ესა სიმართლე. ძალიან მარტივ შეკითხვას ვსვამ და ამას ეხლა რა ვიცი, ანალიზს ბევრი გაუკეთებს და შეხედავს და იტყვის, კაცო. ტიპს ბრალს უყენებენ ეგერ ამერიკაში, რა, სახელმწიფო გადატრიალებისთვის. მისი ძმა ჩართული იყო, ირაკლი შაიშმელაშვილის ნაბიჭვარი ძმა ჩართული იყო ამ ბინძურ საქმიანობაში, რასაც ქვია თვითონ, იმიტომ რომ ეს ფაილები და მასალები რაც ქონია გატანილი თავდაცვის სამინისტროდან, შინაგან საქმეთა სამინისტროდან. გახსოვთ თქვენ? აი ძალიან მარტივ ფაქტს შეგახსენებთ, სანამდე დაიწყებოდა ეს ეგრეთ წოდებული პევეცის ბურჭულაძის გადატრიალება, სახელმწიფო გადატრიალება, მანამდე გაავრცელეს ინფორმაცია, ანუ ვიღაცა აქტივისტმა, შტრუმანმა თუ ფრუმანმა თუ ფრიმანმა თუ ცრუმანმა, არ ვიცი მე მაგათ სახელებს დიდად ვერ ვიმახსოვრებ, ბევრს არაფერს არ მაძლევს, მაგრამ ვისაც აინტერესებს, აგერ არის, შეუძლია ნახოს, სავსეა მაგითი ეგრეთ წოდებული ინტერნეტ სივრცე. გამოდო პირდაპირ ეთერში, ვინ მსახურობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცსამსახურში, ვინ ანუ სპეცრაზმში, ვინ იყო შემტევი ჯგუფის წევრი, ვინ იყო დამშლელი ჯგუფის წევრი, ვინ იყო იქ მედიკოსი, ვინ იყო ეს, ვინ იყო ასე, ყველაფერი მათი ოჯახის წევრები, მათი ცოლები, მათი შვილები, ვისი შვილი რომელ ბაღში დადის, ვისი შვილი რამდენი წლისაა, ვის ცოლს რა ტელეფონის ნომერი აქვს. ხო და ეს ბიჭები ეხლა ვიღაცას მოსწონს, არ მოსწონს, ეს არის შენი ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო, კაცო. ასეთ ინფორმაციას რო ავრცელებ შენ და დებ საზოგადო სივრცეში, გამიგე? შენ აძლევ შენი ქვეყნის მოწინააღმდეგე სპეცსამსახურს, თურქეთი იქნება, სომხეთი იქნება, რუსეთი განსაკუთრებით. და ეუბნები, იცი რა? აი მე ხვალ და ზეგ რო დამჭირდეს შენგან აგრესიისგან თავის დაცვა, ამ ხალხით უნდა დამჭირდეს. და ეს ხალხი მე შენ ავდექი და პირდაპირ დაგიდევი აგერ საჯარო სივრცეში მივეცი ინფორმაცია შენ სპეცსამსახურებს, როგორ უნდა გამანეიტრალო. რა ხდება იცით ამ დროს? ძალიან მარტივი რაღაცა ხდება. ამ ინფორმაციას მიიღებს ის სპეცსამსახური და დაიწყება მუშაობა შენი ძალოვანი უწყების დასუსტებაზე განსაკუთრებით. ანუ იქ ვინ არის სნაიპერი, იქ ვინ არის კონტრსნაიპერი, იქ ვინ არის ეს, იქ ვინ არის ის და იწყებს ის კონკრეტული შენი მოწინააღმდეგე სპეცსამსახური შენს ძალოვან უწყებებში ხალხის დაშანტაჟებით, თუ არ ვიცი, მოსყიდვით, თუ იმითი გადაბირების მცდელობას და იქედან რო არის იქ 1500 და 2000 კაცი, არ ვიცი ახლა ციფრებს არ მინდა მაინდა-მაინც შევეხო, ძალიან ბევრნი არიან. ვიღაცას რაღაცაზე ან ხელი წაუცდება, ან ვიღაცის დაინტრიგებას მოახდენენ. ამაში მათ აქვთ ძალიან სერიოზული გამოცდილებები, ჩემო კარგებო. ისინი ამიტო არიან სპეცსამსახურები და წლების მანძილზე სპეცსამსახურები მოქმედებენ შანტაჟის მეთოდებით რა. გინდა არა მარტო ცივი ომის დროს, შექმნის დღიდან სპეცსამსახური ყოველთვის ასე მოქმედებს ვიღაცის დაშანტაჟების, ვიღაცის განეიტრალების, ვიღაცის გადაბირების და შემდეგ მის ინტერესებში გამოყენების. და ეს იყო ზუსტად ტოტალური ღალატი, რაც გაკეთდა და კაცი შვილს, კაცო ამაზე შაიშმელაშვილისთვის ბრალი არ წაუყენებია. ყველა მიცის, რომ ეს შაიშმელაშვილმა გააკეთა, ყველა მიცის. აი ქოცებო, თქვენ დედაატირებული, ეხლა გეუბნებით კიდე. რამდენი იყო ჯგუფის წევრი? აი ვინც ეს საიდუმლო ინფორმაცია გაავრცელა. ერთი ხო შაიშმელაშვილი იყო, ერთი გიორგი მოლოდინი იყო, იმ ირაკლი შაიშმელაშვილთან ერთად და ერთი იყო აგერ რა გიორგი შაიშმელაშვილი, მეორე ვინც ამ ირაკლი შაიშმელაშვილის უახლოესი მეგვარი, თანამოაზრე და თანამოსაქმეა. რომელი ერთი დააკავეთ, რომელი ერთი დაკითხეთ, რომელი ერთის სახლის ჩხრეკა მოახდინეთ და რომელი ერთის წინააღმდეგ გააკეთეთ ღონისძიება. მოხდა საერთოდ ირაკლი შაიშმელაშვილის სახლის ჩხრეკა, ან მისი ძმის ჩხრეკა, ან ამ ადამიანების ჩემგან ჩამოთვლილი ადამიანების ჩხრეკა, არ მომხდარა, ხო? რამდენი ხნის წინ ჯერ კიდევ? აი ესენი როგორ იყენებენ, იცი, ესენი დღეს კი არ იყენებენ ამ ინფორმაციას. ესენი ამ ინფორმაციას იყენებენ წლების მანძილზე. 2019 წლის მერე ვიმყოფები პოლიტიკურ დევნილად საფრანგეთში რა. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში თითქმის 2-3 დღე არ შემიწყვეტია აქტივობა და მხილება ამ ნაძირლების რა, ამ ხელისუფლებაში მყოფი ნაძირლების მარტო კი არა, აი ამათიც რა, სანამ ხელისუფლებაში იმყოფებოდნენ, მოქმედებდნენ როგორ იცით? აი ასეთი აკრძალული მეთოდებით. მათთვის არა აქვთ მნიშვნელობა პერსონის წინააღმდეგ იბრძვიან თუ სახელმწიფოს წინააღმდეგ იბრძვიან. მათთვის მთავარია იყოს ვისთვის წინააღმდეგაც იბრძვიან მისი მოწინააღმდეგე. ისე იდენტიფიცირებულია მოწინააღმდეგე, დავაი, მიდი, დედა უტიროთ. ბიჭო, ჯერ ერთი ახლაც არ მეშინია და დასამალიც არაფერი არ მაქვს. და ახლაც ვიტყვი კაცო, შეიარაღებულ ძალებში 1000 საყვედური მაქვს მიღებული, იმიტომ რომ არ ვეგუებოდი უსამართლობას და პროჭობას ამგენის მიერ ჩადენილს და ხან მეთაურს უნდობლობას უცხადებდი, იმიტომ რომ პროჭი იყო და არაკაცი იყო და კორუმპატორი იყო და ხანის და ხანის და ხანის. ესე იგი რა გააკეთეს იცი? გამომიქვეყნეს ჩანაწერი ჩემი პირადი საქმიდან, როგორ მეუბნებიან საყვედურებს ეს პროჭები რა, ახალაიას დაჯგუფება, ხიდაშილის დაჯგუფება და როგორ მიწერენ ჯარიმებს, მაკლებდნენ ხელფასებს, რომ 30% დაექვითოს ხელფასიდან, 5% დაექვითოს, 10% დაექვითოს, ეს გამომიქვეყნეს და ეს იქნებოდა თურმე საზოგადოებისთვის მტკიცება, მე რა ცუდი ბიჭი ვიყავი ჯარში და ეს გააკეთა ამ მეძავის გაზრდილმა ურია შათლახაშვილმა, ეს გააკეთა ამ გიორგი მოლოდინმა, ამის მეძავი დედა რომ ვიხმარე, მართლა ამისი ბიჭო საკუთარი ცოლის ვიღაცა დგებუაძის, რომლის ნათესავებიც ახალაიასთან უახლოეს კავშირში იყვნენ და მის სპეცსამსახურთან ნაღდათ აი ამ გიორგი მოლოდინის ცოლის, ეს მე ამის ახვარი დედას მართლა იმ ორალურ ხვრელში მართლა ამ გნიდის გამოაქვეყნა ეს მონაცემები, რომელიც არის საიდუმლო მონაცემები. და ჩემმა ადვოკატმა, ჩემი ადვოკატიც დღეს პოლიტიკური დევნილით არის სტატუსით საფრანგეთში ცირა ჯავახიშვილი, პროკურატურაში პირადად მიიტანა ეს ფაქტი ამობეჭდილი, დადებული, მომზადებული და მოითხოვა სისხლის სამართლის საქმის აღძვრა. რეაქცია არ ქონდათ. არც შეიშმელაშვილი არ დაკითხეს, არც გიორგი მოლოდინი არ დაკითხეს, არც არავინ არ დაკითხეს საერთოდ. პირდაპირ გაატარეს ეს ყველაფერი, ვითომ ეს ყველაფერი ამგენის თავს არ მომხდარა, არც ირაკლი შეიშმელა, არც გიორგი მოლოდინი, შაიშმელაშვილების და ამ გნიდების არის ეს სამყარო. ფაქტი რითი განმეორდა, როდესაც არ ხდება კრიმინალის პრევენცია და როდესაც სახელმწიფო არ აზროვნებს კანონმდებრივად. აგერ რა მთელი სია ლისტი გამოაქვეყნეს, აი ქვეყნის მტრებო, იცოდეთ რა, ვიმსახურობს. სპეცდანაყოფებში და მოუტყანით ამგენის ოჯახებს დედის ტრაკი, როცა გაგიხარდებათ, სადაც გაგიხარდებათ, როგორც გაგიხარდებათ, იმაზე მეტი უბედური რა არის ბიჭო, კაც რო სნაიპერული შაშხანა აქვს ხელში მიცემული და მზად არის რა შენი უსაფრთხოების, შენი საზოგადოების უსაფრთხოების გულისთვის ნებისმიერ ტიპს შუბლი გაუხრიტოს. ასე მარტივია ვიღაცას შუბლი გაუხრიტო მითითების და ბრძანების საფუძველზე? მარტივია, თქვენ გგონიათ რომ მარტივია? მაგრამ ამას აკეთებ წმინდა მიზნებისთვის, ხო? იმიტომ რომ სახელმწიფო შენ გენდო, იმიტომ რომ სახელმწიფომ შენ აღჭურვა, სახელმწიფომ მოგცა ამუნიცია და ის ტყასაბილიტე ეგრეთ წოდებული გაიარე რა, ჰაბილიტაცია პროცესების, რაც შენ გაძლევს შენი პოსტის დაკავების საშუალებას და უნდა გააკეთო, ის უნდა შეასრულო, იმიტომ შენი ვალდებულებები, შენი ფიცია, ეგ ეს ლამის თანაზიარება სიწმინდესთან, შენ სახელმწიფოებრიობასთან. ამას ახლა ყველა რა ვიცი, მაშინ ყველა ამას ვერ მაშინ უნდა იმსახუროს. მიტო ხდება შეიარაღებულ ძალებში, პოლიციაში ფიცის დადება. ეს ძალიან როგორ გითხრათ, პირადული მომენტი კი არა, ძალიან წმინდა, ძალიან საკრალური მომენტია აღსავსე იდეოლოგიური წვეთით. თანაზიარებით სახელმწიფო იდეოლოგიასთან. გამოდის და აგერ რა ეუნება რომ აი იცი იმ სასხლეთს შენ შეიძლება თითი დააჭირო, მაგრამ აქ შენი ცოლ-შვილი რო არის გვერდზე, მაშინ ჩვენ შენ ცოლ-შვილს მივხედავთ, თუ იმ სასხლეთს იქ ხელს დააჭერ. აი ძალიან მარტივად შეიძლება ნებისმიერმა ქვეყნის სპეცსამსახურმა ეს გაუკეთოს იმ ადამიანს, რომელიც იმ პოსტზე არის განკუთვნილი და იცის, რომ იმან ის საქმე უნდა გააკეთოს. აი ეს გააკეთა ირაკლა და გიორგა შეიშმელაშვილმა ამ ბოროტი საქმით, ამ ბოროტი ქმედებით, ამ ბოროტი საქციელით. ესაა სახელმწიფო დონის ღალატი და არანაირი 3 წლამდე მუხლი, ეს არის სამუდამო მუხლი, ეს არის სამუდამო მუხლი, ეს არის ზურგში დანის ჩარტყმა და გადაყრა უამრავი ადამიანის განადგურება და საკუთარი სახელმწიფოს და ძალოვანი უწყებების დასუსტებისკენ მიმართული ქმედება, ესაა ღალატი. აი ამის თქმა მინდა მე. ეხლა არ ვიცი, თქვენ შეაფასეთ ქოცების მიერ ეგრეთ წოდებული თამაში, 3 წლამდე მუხლი, 2 წლამდე მუხლი, 1 წლამდე მუხლი, ჩუმად იყავი თუ არა დაგიჭერ, თუ ჩუმად არ იქნები, მაშინ ასე ვიზამ, თუ ჩუმად იქნები, მაშინ შეიძლება ეს ყველაფერი დავივიწყო. სირობა. არაფერში რო არ წევია ეს ფაქტი. მიშტერებული არიან ეს ბრიყვები იმაზე, ვიღაცამ რა თქვა ლილუაშვილზე, ვიღაცამ რა თქვა იმაზე რა ქვია ღარიბაშვილზე, ვიღაცამ რა თქვა ამაზე, იმაზე და ბიძინა ივანიშვილი ამასობაში ინარჩუნებს ხელისუფლებას. ბიძინა ივანიშვილს დე იურე აქ ყველგან გაჩერებული აქვს ცივილურ სამყაროში თავისი რესურსები და ეხლა ცდილობს ამოიღოს ეს ფული იმ კრიმინალიდან, რასაც ეს პატარა ბიჭუნები, მისი ხელის ბიჭები აკეთებდნენ ისინი შავი ფულით ნარკოტიკით, რა თქვენ რა გგონიათ ეხლა? ნარკომანიას რო ებრძვიან და ნარკოტიკთან ბრძოლა დაიწყო და ასე გააკეთა და ისე არაფერიც არა. ნარკოტიკი ეს მათი ლეგალური ბიზნესი არის. და ესა ფული 400 მილიონი ეს ზღვაში წვეთი არის. მილიარდები არის აქ ნაშოვი. ქართული მიწა არის თუ არა დღეს მეტი ესა ტრანზიტი ოფიციალური ნარკომაფიის. და ეს არ ხდება ისე, რომ ხელისუფლებათა შორის შეთანხმება არ იყოს და გასვლა-გამოსვლა არ ხდებოდეს ამ ნარკოტიკების. ევროპაში უშვებენ საქართველოს გავლით წამალს. და ამას აკეთებს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება. და რატო დუმს ამაზე მე მაგალითად ხო ცივილური სამყარო მე მიკვირს. მარტო ბიძინა ივანიშვილის ქონების გაყინვა და ქოცების ქონების გაყინვა არა. მათი ქონების ჩამორთმევა უნდა მოხდეს და უნდა გადაეცეს ქართულ ემიგრაციას აქ. უნდა გადაეცეს არა კონკრეტულ პიროვნებას, არამედ უნდა შეეწყოს ხელი ანალოგიურად სხვა მთავრობის, სხვა ძალების, სხვა პოლიტიკური ორგანიზაციების შექმნას. ქართული სახლები უნდა გაიხსნას მათ ეგრეთ წოდებულ ქონებებში. გინდა პარიზში, გინდა ესპანეთში, იქ მადრიდში, გინდა სხვაგან და სხვაგან. რა. თუ უნდათ ვინმეს ქართულ საზოგადოებას სიკეთე გაუკეთონ, ეს უნდა გაუკეთონ. უნდა წაართვან იმათ ქონება და უნდა გადმოცენ ხალხს. და არა სიტყვიერად რა. ასე და ისე და ასე და ისე და კიციც გვინდა და კიცმაცურიც გვინდა. დღეს რო უყურებ მე სიტუაციას, გამოსულები ესენი, მართლა რო სავაჭროა ჩვენი ერი და ჩვენი ხალხი, ბიჭო, რამდენი ჯარისკაცის გვერდზე და რამდენი ჯარისკაცის დოსიე მიდევს აგერ წინ, კაცო. და. ახლა აძახებენ ამას, იცით, აქ თქვენ ევროპაში ჩვენ რო იმას გვეჭიმებით, თქვენი გულისთვის ჩვენი ბიჭები სისხლს ხრიდნენ, როდესაც თქვენი ჯარისკაცები იქ მრთულ მისიებში არ მიდიოდნენ, ჩვენი ბიჭები სისხლს ხრიდნენ. სწორია, ტყვილი კი არ არის, მაგრამ ამას რა სააკაშვილის რეჟიმი აკეთებდა მარტო? ამას ქოცები არ აკეთებდნენ? რა, ქოცები არ იყვნენ? როდის მერე გამოიყვანეთ ჯარი ერაყიდან და ავღანეთიდან? როდესაც იქ მისიები დამთავრდა, როდესაც იქ ყველამ ყველაფერი თავის საქმე მოიშორა, მერე გააკეთეთ თქვენ ყველაფრის შეწყვეტა. მანამდე ამას აკეთებდით იმიტომ, რომ ნებისმიერ ხელისუფლებებს ევროპიდან თქვენი ხელისუფლება ეცნო, თქვენი კრიმინალური ხელისუფლება, თქვენი მიტაცებული ხელისუფლება, თქვენი არჩევნებგაყალბებული ხელისუფლება. ნებისმიერ სახელმწიფოს ეს თავისი ინტერესი აქვს, თავისი მოქალაქის დაცვის ინტერესი აქვს, გარდა იმისა, რომ რაღაცა ოპერაციას აკეთებს. გინდა მშვიდობის სახელით, იმის სახელით, ამის სახელით არ შევეხები მე ახლა მსოფლიო პოლიტიკას კი არა, ჩვენ ვაქვს ბიძია, ჩვენ ქვეყანას ჩაჯმული, ტუალეტათაა ჩვენი ქვეყანა ქცეული ბიძინა ივანიშვილის, რა ის მსოფლიო იმაზე უნდა ვილაპარაკოთ, რა ქვია პოლიტიკაზე. მსოფლიო პოლიტიკისთვის ძაღლიო შინ არ ვარგოდაო და სანადიროდ გარეთ გარბოდაო. სათქვცალია ჩვენ მაგის, ჩვენი ჩაჯმული უნდა მივხედოთ, ჩვენი ტუალეტია ჯერ გასაწმენდი. დეზინფექცია ყველგან ყარს. დეზინფექციაა საჭირო. რამდენი ჯარისკაცის შესახებ ამოვიღე ხმა? და რამდენი შემთხვევა იყო ისეთი, როდესაც ავღანეთში და ერაყში არ მინდა ეხა გვარები დავასახელო კაცო იმ ბიჭების, მე 1000 ჯერა მაქვს ინტერნეტში მათი ინტერვიუები დადებული და ეს უბრალოდ მეცოდებიან. მეცოდებიან, რატომ მეცოდებიან, იცი? იმიტომ მეცოდებიან ამ ხალხის პატრონები არ იყო ბიჭო არავინ რა. ხუთჯერ და ექვსჯერ აფეთქებულები ამ სხვის ტერიტორიებზე, ნაღმებზე და ჯერ ჩვენი ქვეყნის ტერიტორია ოკუპირებული და მერე სხვის ქვეყანაში გაყავდათ სხვისი ქვეყნის ოკუპაციისთვის. და ახლა აძახებენ ამას ქოცები, ახლა. ერთ-ერთი მათგანი მახსოვს, რო გამოვიდა სამხედრო ბაზიდან ემბრიონის პოზაში, რო ასე ჩაიკუნცხა, ვეღარ ადგა ფეხზე. და დარჩა ასე და მოათავსეს ფსიქოლოგიურ საავადმყოფოში და ნაცვლად იმისა თინა ხიდაშელის მეძავი დედა ორალურ ხვრელში რო მთელმა არმიამ მართლა და აი ეს ანადოლიძის ნაცვლად იმისა კაცისთვის ფსიქოლოგიური დახმარება გაეწიათ და გვერდში დადგომოდა სისტემა. სისხლის სამართლის საქმე აღუძრეს მეძავი და ნაბიჭოვარი სერგო ძაგნიძე იყო მაშინ სამხედრო პოლიციის უფროსი იმის მეთაურობით. და რომ არ ჩართულიყავი მე, რომ არ მისულიყავი ფსიქოლოგიურ საავადმყოფოში, რომ არ წამომეღო სამედიცინო დასკვნა, რომ საჯაროდ ეს არ გამეშუქებია ეს ფაქტი, ავადმყოფ კაცს დაიჭერდნენ ეს დედამოწმულები. მეორე ფაქტი. ის ბიჭი ამდენი შვილის მამა რო იყო, ძალიან აჩიკო გულაშვილი, რამდენჯერ ეთერით გამოვიყვანა, რამდენჯერ ანგელოზივით შვილების მამა. როგორ გაწირა საკუთარმა მეთაურმა, რა უქნა, როგორ უქნა, როგორ გაიწირა თავდაცვის სამინისტროს სახელით. არ ქონდა იმ ბიჭს ადგილი გულზე დატოვებული, სადაც მედალი არ ქონდა მისიებში და არა მარტო მისიებში, იქ 2008 წლის ომის მონაწილე და ვინ დაინდო? და ეხლა ამნაირი ბიჭების სისხლით გინდათ ივაჭროთ თქვენ ქოცებო, თქვენს დებილ დედებს რო გავარტყი მე. თქვენ გინდათ რო ივაჭროთ ამ ხალხის სახელით ბიჭო? ის რო ყავთ გარილა პაპუაშვილი. ვაზიანის სამხედრო ბაზაზე რომ მივა და იმაში სასადილოში რო სკამზე დაჯდება, ჯერ არ ჩაუტყდეს, მადედ არ ღნიან სისკამ იმ სისქიას. არ არის გათვლილი მაგწონის ხალხისთვის ის სკამი. ჯარისკაცის ბლუდას რო ჭამს. ბლუდა. თვითონ ჯარში არის საერთოდ ნამსახურები? და ესეთი ტიპები უძახიან ეხლა იქ რო ჩვენი ჯარი სისხლს ღვრიდა, მაშინ ხო კაი ვიყავით ჩვენ. ამადლიან, გამიგე? და თავის დანაშაულს იქ ვერ უყურებენ რა. თვითონ რო უშვებდნენ რა. აი საბერძნეთს მაგალითად 6 კაცი ყავდა ნატოს წევრი ქვეყანაა გაგზავნილი ავღანეთში. სამედიცინო ქვედანაყოფი ბაზაზე აწებდნენ საბერძნეთის დროშას და დაწევდნენ, მეტი რატო იყო საჭირო? სამშვიდობო მისიებში საბერძნეთი არის. ვერ ნაცვალე ჯიგარში რა. არ თვლიდნენ მეტ საჭიროდ, რომ ყოფილიყო. ამერიკის შეერთებული შტატების მერე მეორე ლამის თუ გერმანიის კიდე მერე მეორე ქვეყანა თუ მესამე ვიყავით, რომ 1500 კაცი და 800 კაცი გაგზავნილი და იქ რო ხალხი იგზავნებოდა, იქ კიდე კორუფცია ხდებოდა და თუ ჯარისკაცი წასვლა უნდა და ორმაგი ხელფასი ვიღაცა მეთაურისთვის უნდა მიეცა და ასე მერე იქ რა ხდებოდა, ბიჭო? გარყვნა და გათახსირება და ნარკოტიკის მოხმარება იმაში, იცით თქვენ რა წაბილწულია ჯერ ავღანეთი მიაქვს ავღანეთი და ერაყი წამოც. იქედან ნარკოტიკის ჩამოტანა საქართველოში და მთელი ამბავი. ნარკოტიკი ის ცალკე პრობლემაა, ვის და როგორ და რანაირად გაქონდა იმ ქვეყნიდან, მაგრამ იმ ქვეყნებიდან, მაგრამ ზოგადად რა. და მერე რა? არ გვყავდა მსხვერპლი იმ ნარკოტიკის გამოყენების სამხედრო ბაზაზე მიეწოდა საზოგადოებას ინფორმაცია მიაწოდეთ თქვენ? ჩვენი ჯარისკაცი ავღანელებთან ნარკოტიკით ვაჭრობის გულისთვის რომ მიდიოდა იქ და ტყვია-წამალს იპარავდა და მიდიოდა და ტყვია-წამალში ცვლიდა ნარკოტიკს. ერთხელ გაუცვალეს, ორჯერ გაუცვალეს, სამჯერ გაუცვალეს. და მეოთხედ რა გაუკეთეს და მეხუთედ, იცი, უკაცრავად, ან მეოთხედ ან მეხუთედ. ზუსტად არ მახსოვს. მოკლეს, ამოთხარეს თვალები, შიგნით ნარკოტიკი ჩატენეს. ყველა დირკაში. არ მინდა ეხლა კიდე ვილაპარაკო მიცვალებულზე. ნარკოტიკი ჩაუდვეს და დააგდეს იქ აი ესე ღორივით დაკლული რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კისერი გამოჭრილი. ამაზე რატო არავინ არ ლაპარაკობს? არავინ არ დამიწყოს ეხლა ლაპარაკი, საიდან ვიცი სისხლის სამართლის საქმე მაქვს ბიჭო ნანახი თქვენი დედა მოვტყან თქვენი. და ეს საცოდავი ბიჭი მის მეთაურებთან, სამხედრო მეთაურებთან ერთად აბოლებდა და იკეთებდა სამხედრო ბაზაზე ამ წამალს და ეს იმ გამოძიების შედეგად იციან ეს ყველაფერი და იქ ეგრეთ წოდებულ მისიებში და მისიებზე კურატორი ეს ჩაჩიბაიები ჯერ იმათ ყავდათ, რა ქვია, პარლამენტში ყოფილი ნაცები, ჯერ მიხეილ სააკაშვილი რო გენშტაბის უფროსად დანიშნავდა და აწინაურებდა ამ ჩაჩიბაიას და მერე გადმოიბირეს ამდენმა ქოცებმა და მერე ვარსკვლავი არ დატოვეს, რომელიც მის ბეჭდზე არ დააყარეს, მერე გენშტაბის უფროსად დანიშნეს, მერე მას თავი დაანებეს, მერე პარლამენტში 59 ნომერად შეიყვანეს და ბოლოს ეხლა კიდე ღარიბაშვილის მოადგილედ ყავდათ და აი ეს ტიპი კურატორობდა ჯარს, რომელმაც მთელი არმია ჩააგდო ამ ნარკოტიკული თრობის უბედურებაში. და ეს შაიშმელაშვილი, მაიშმელაშვილი, პროჭიაშვილები, ესენი კოლაბორანტები, ამათ დედა შევეცი მე. და გამოდიხართ ეხლა და ამას ამადლით და იმას ამადლით, ამ სისხლის სამართლის საქმეებს ნეტა არ ვიცნობდე. და ესეთი ხალხი დღეს კიდე იქ ჯარში გყავთ და პოლიციაში გყავთ, ბიჭო. გჭირდებათ, ძმაო. კაი შემსრულებლები არიან. არაფერს ვერ გეტყვით მე. ამის თქმა მინდა. ეხლა იმას, ვისაც შაიშმელაშვილის იმედი გქონდათ და ვისაც შაიშმელაშვილის და ჯერ ერთი ამის რევოლუციონარი ჩე გევარა, ფსევდო ჩე გევარა დედა მოვხან მე, მაგრამ 7 ოქტომბრის მერე თქვენ გმირ ბიჭს ხმა არ გაუღია. ურია და თავგადმოდებული გმირი სხვისი ქვეყნისთვის მე ამსმენია, მაგრამ თქვენ ნეტარ არიან მორწმუნენი, როგორც იტყვიან. ხო და რატო დუმს ბიჭო ეს თქვენი რაინდი რა ვერ იღებს ხმას, ეშინია, ა? 2016 წლიდან შეიარაღებული ძალები რო დავტოვე, ერთი დღე არ გათენებულა ისე, რომ მთელი სისტემა არ მეფურთხებია და არ მეგინებია და არ მემხილებია. და რო ვერაფერი ვერ გააკეთეს. რო ვერაფერი ვერ გამიგდო, რა უნდა გაეკეთებიათ, ყველაფერს სამართლებრივად ვაკეთებდი. რო ვერაფერი ვერ გააკეთეს, ქუჩაში დამხვდნენ და აი იმითი რა ქვია, აგერ პოსტივი ჟურნალისტით და ამგენი სუსის ოკრუგით და ვითომსახეობებით და რობერტა სტურუას ქოცური ზაპასტოვკით თავდასხმა მომიწყვეს რა. და შეიძლება ეთქვათ მერე, რომ ისა რა ქვია, აი სამხედროა იარაღი უყვარდა და ამათ გაუსწორდა იარაღი და აი ესეთი რაღაცები ქონდათ ჩაფიქრებული. მაგრამ ვინმე სახელმწიფოსთან მიმართებაში და სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართებაში რა. არა ძმაო, ყველაფერს ცოდნა უნდა. გიხმარეს შათლახაშვილო ბოლომდე იმ ქვეყანამ, რომელსაც საქართველოს მიღმა ემსახურებოდი და ამ ქვეყანაში, სადაც ავად თუ კარგად დედაშენის და მამაშენის საძვალე უნდა იყოს, შე დედა-არღლიანო შენ ვერასოდეს ვერ მიხვალ მაგ. რატო იცი? შენ ნამდვილად გადატრიალებასთან გქონდა ხელი. ეს იყო ჩვეულებრივი მცდელობა სახელმწიფო გადატრიალების და არა მარტო მოწოდების რა. ეს შეიშმელაშვილი პირდაპირ მოქმედებდა ქართული ერის და ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. წლებია ეგ მოქმედებდა, მაგრამ განსაკუთრებით და მერე გამოდიოდა და თავისი გაკვებული ისიც ეშინია, მე აქ კაცო კი არ მონაწილეობდიო მაგ პროცესებში, მეო მარტო მხარდამჭერი ვიყავიო მაგისიო. მერე 7 ოქტომბრის მერე ხმა ვერ ამეიღო შათლახაშვილმა და ეს გმირი ურია აგერ დუმს და კაციშვილი ხმას არ იღებს. სადაა თქვენი რაინდი, ჰა? სადაა თქვენ კუანებო თქვენი რაინდი, ჰა ქოცებო? ჰა ქოცებო, თქვენ დედაარღლიანებო. სადაა ის შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი ვირთხა გიორგი მოლოდინი, ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ლეგიონი რო აქვს გახსნილი გვერდი Facebook-ზე ყოფილი ეს საინფორმაციო ლეგიონი და ამოეფარა რა ხა გიორგი მოლოდინი ძალიან პროჭულად ჟღერს სახელი, ყველა მიცის რომ ამის დედა სახმარია ყველგან, ეს ომიდან გაქცეული ვითომ ჟურნალისტი, ჯერ ჟურნალისტი და იგიც ომიდან გაქცეული. თქვენ არ იცით ჩვენი არმია კაცო ვის ხელში იყო და რა პრემიები აქვს ამ გიორგი მოლოდინს აღებული, ეგ დასათვლელია ყველაფერი. ყველაფერი კაპი-კაპიკაა დასათვლელი, გამოდით თქვენი დედა მოვხან, მე თქვენ ბიჭო როგორ უნდა იყოს ქართველი კაცის ბედი თქვენს ხელში, როგორ უნდა იყოს, როგორ შეიძლება იარაღი აიღო, წახვიდე საბრძოლველად და ეს ნაბოზრები ზურგში გიჯდნენ და მტერი რუს დაუძოხო და იქეთ ავტომატი წინ უკაკანო და აგერ ეს ნაბოზრები ზურგში ინფორმაციის გადამცემები არ მოსპო პირველ ჯერზე. პირველი მტერი. პირველი მტერი რუსთაველს რო აქვს ნათქვამი რა, ეგრეთ წოდებული მოყვარეო რა. ეს უნდა მოიშორო ეს ზურგში ვინც გიდგას რა და მერე უნდა იზრუნო მტრის განადგურებაზე. შენ თუ ფესვიდან არა ხარ მაგარი, შენ ვის რას უზამ გარით? ვის რას უზამ გარით? და მერე გვიკვილს რომ გავრცელდა ინფორმაცია რუსებს აქ ჩვენი პირადი შემადგენლობის სია. მოწინააღმდეგე ქვეყანაა და მუშაობს შენზე. უნდა რომ დაგამარცხოს, დაგიპყროს უნდა. იმის კრიტიკა, იმას კრიტიკა კი არა, იმასთან ომია საჭირო. ომი რო გინდა, იმასთან ძლიერი უნდა იყო. შეიძლება ომი ვერ მოიგო, მაგრამ იმხელა თავმოყვარეობა უნდა გქონდეს ბრძოლის ველზე, თუნდაც ღირსება შეინარჩუნო. სად შეინარჩუნებ ღირსებას? ამგენის ხელში. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, უახლოეს დღეებში ეგერ დავაკვირდები აგერ ამ პროცესებს. არ იქნებიან დაკავებული აი ამ საიდუმლო ინფორმაციის გამჟღავნებაზე გიორგი მოლოდინი, ადგილზე მყოფი, გიორგი შაიშმელაშვილი, თავდაცვის სამინისტროს სხვა დაჯგუფებები, ანადოლიძესთან არ ექნებათ ეს კითხვები, თინა ხიდაშვილთან არ იქნება ეს კითხვები, ვინც უშუალო შეხებაში იყო ამ კრიმინალთან, ხო? ჩავთვლი, რომ ეს ყველაფერი არის, ნუ რა ისედაც მგონია რომ ბლეფია, მაგრამ კიდე ერთი მორიგი სკანდალი იმისი, რომ ელაპარაკონ აი ამ სადაზვერვო ელემენტების პატრონებს. ოღონდ როგორ იცი? აი შენ აგენტს გამოვიყვან მწყობრიდან. შანტაჟის ენით, ეს არ არის ქვეყნის დაცვა, ეს არ არის სამშობლოს დაცვა, ეს არ არის სამხედრო კონტრდაზვერვის ან უშიშროების სადაზვერვო სამსახურების ან საგარეო დაზვერვის ან შიდა უსაფრთხოების სხვადასხვა სისტემების პრევენციული ზომების შრომის ნაყოფი. არა, ეს არ არის, ეს არის ინტრიგაზე ინტრიგის ენით საუბარი. ესე არ ხდება. ესე არ მიიღება ზომები, ესე არ მიიღება გადაწყვეტილებები. ესე ეს არ ხდება. რა ვქნა ჩემო კარგო? არ მსურს არანაირად რომ ამ მიმართებაში რაიმე შევიგინო ან ბილწი სიტყვა ვიხმარო, ნუ რას იზამთ, რა ხდება ხოლმე, როცა შენ ტყავზე გაივლი ჩემო კარგო ყველაფერს, როცა შენ ტყავზე გაივლის ამხელა სიმწარე, როცა შენ აღმოჩნდები ამხელა მანქანის პრესის ქვეშ, ესე უემოციოდ ყველაფერს ვერ გაატარებ. მე ჩვეულებრივ რიგით მოქალაქე დავით ნემსაძის. მე არა მაქვს არანაირი სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა, სადმე სიტყვა ავწონო, მოვზომო, მივზომო, მოვზომო, მე არანაირ ჩარჩოში არ ვზივარ, გარდა ჩემი შინაგანი მორალისა და მე თუ სადმე რამეს ვიტყვი და როგორც მე ვიტყვი, ამაზე მე ვაგებ პასუხს და არა ის თანამდებობა, რომელიც მე შეიძლება მეკავოს, ან ის სახელმწიფოებრივი ქოლგა, რომელიც შეიძლება ჩემმა სიტყვამ დააზიანოს. ამითი მე შეიძლება ჩემი შიდა წრე დავაზიანო. ამაზე მე ვაგებ პასუხს. ჩემი თავის უკან დგას ჩემი წარსული. ჩვენ ყველა ჩვენი წარსულიდან მოვდივართ. და მე მოვდივარ იმ წარსულიდან, როგორი აღზრდაც მაქვს მიღებული. აღზრდა იმაში არ გამოიხატება ამათ დედას რო ვაგინებ მარტო. საგინებელია ამათი დედა ამათი გაზრდისთვის ესეთები რო არიან ესენი. დაგემშვიდობებით. ყველას ვთხოვ მანამდე სანამ გავალ ეთერიდან, რომ და იქნება ეს ჩემი გულითადი სათხოვარი იქნება, რომ გამოიწეროთ ეს გვერდი და გააზიაროთ განსაკუთრებით. ეს რაც მიდის ქვეყანაში, ეს არის თამაშები. ეს არ არის სახელმწიფო თამაშები. ეს თამაშები ქვეყანას და სახელმწიფოს არ ემსახურება. ამ თამაშებით ქვეყანა წინ ვერ წავა. ბიძინა ივანიშვილი დასრულდება. ძალიან მალე დასრულდება. მაგრამ ეს არ გაამართლებს ამ ნაძირლებს, რომ ამათმა მოახდინონ თავიანთი თავის რეინკარნაცია. მაგრამ ამათ კიდე დაავიწყდათ ერთი პატარა რაღაც და ძალიან მარტივი რაღაც დაავიწყდათ. ბიძინა ივანიშვილს აქვს გამოცდილებაც რა. გამოცდილება როგორ იცი, როგორ არ უნდა დათმოს ხელისუფლება აი ამათთვის და ამათგან. ერთადერთი რისი იმედიცა მაქვს, თუ დასრულდება უკრაინაში ომი, აი ამას მივესალმები ყველანაირად, იმიტომ რომ მერე მთელი ყურადღება გადმოვა ჩვენზე. მთელი ყურადღება გადმოვა ჩვენზე, ჩვენ აღმოვჩნდებით ძალიან დიდი დაკვირვების ქვეშ და ამათი ყოფა, ამათი ცხოვრება არ იქნება ასეთი მარტივი, როგორიც არის ეს მაგალითად დღეს. და ამათ მოუწევთ ძალიან დიდი ლუპის ქვეშ ცხოვრება და მე ქართველი ვარ, მე პატრიოტი ვარ და მე ასე ვარ და ესე ვარ და ისე ვარ, ამითი ასე ვერავინ ვერ გაიправებს თავს. მაპატიე თუ გაწყენი ვარ, არა მეგობარო, შენ რა უნდა გააკეთო ისეთი რომ ქართველმა მე მაწყენიოს. მე გამორიცხულია, ეს უბრალოდ იყო პასუხი შენ შეკითხვაზე და მე გაგეცი პასუხი, იმიტომ რომ წავიკითხე შენი კომენტარი თვალში მოხვდა და მაგიტო კომენტარი ბევრია აქ ყველას ვერ ვპასუხობ. აი ეს არის რა. ეს არის. გვერდში დგომა ვისწავლოთ ქართველებო ერთმანეთის. მე 24 საათი შეიძლება არა მაგ დრო ყველაფერს შევეხო, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. ეს საკითხი გულთან მისატანი საკითხია. ჩვენ შორის შათლახაშვილების ადგილი არ უნდა იყოს ქართველებში. ქართული საზოგადოება, როგორც გამსახურდია ამბობდა რა, კაცმა როგორც კი დაიწყო სახელმწიფოებრივი ნაბიჯების გადადგმა, ეგრევე მოკლეს რა. იმას არ აიყო გამსახურდიას ხელისუფლება და ებრძოდნენ მას პროპაგანდით და საქართველო ქართველებისთვის არის, შენ ასე თქვი და ისე თქვი და არა. როგორ განმარტა, მოусმინეთ რა. საქართველო არის ქართველების ქვეყანა, სადაც ცხოვრობს სხვა ნაციონალიზაციის ადამიანები. საქართველო არის ქართველების ქვეყანა, სადაც ცხოვრობს სხვა ნაციონალიზაციის ადამიანები თანაბარ უფლებებში, როგორც ეთნიკურად ქართველები. ასე რომ ნურავი ნუ შეეცდებით რა პროპაგანდის საფუძველზე მოსპობას იმ სწორი იდეოლოგიის, რაც ჩვენ გვათანაბრებს როგორც ადამიანებს. ჩვენ ვერასოდეს ქართველი არის ვერ მივალთ, ვერ გავხდებით ძლიერები თუ ჩვენ არ ვისწავლით რა თანაცხოვრებას სხვა ერის შვილებთან, რომელიც ჩვენი ერის სასარგებლოდ მუშაობენ და აკეთებენ მეტს, ვიდრე ნებისმიერი ჩვენი შეიძლება თანამემამულე ეთნიკურად ქართველი. არ შეიძლება ეს რელიგიის, არ შეიძლება ესე ეთნიკური მიმართულების კუთხით ეს ადამიანების მიღება არ მიღებაზე ან ზიზღზე ლაპარაკი, არა. გადახედეთ ჩვენ ისტორიას, ჩვენ უახლოეს ისტორიას, აღმაშენებლის ცხოვრებას რო ვლაპარაკობთ, კაცო, ამ აღმაშენებელზე და მოგწონს ეს აღმაშენებელი. იმიტომ რატო დავარქვით ქართველებმა დავარქვით აღმაშენებელი, იმიტომ. მრავალნაციონალური ქვეყანა ქონდა ქართველთა სამეფო. სერიოზული იმპერია ვიყავით. რითი ვიყავით? როგორ გგონიათ თქვენ აღმაშენებელი ვინმეს იმიტომ ჩააბარებდა სახელმწიფოს კეთილდღეობის საქმეს, მანდამაინც თხემით ტერფამდე ქართველი რო იყო? თქვენ გგონიათ რომ ასე გააკეთებდა? არა. სახელმწიფოში ეძებდა ისეთ ადამიანებს, რომლებიც მარგი იქნებოდა ამ საზოგადოების გაძლიერებისთვის. და სასურველი იქნებოდა მერე ვინმეს ის სახელმწიფოებრივი საქმე ქართველსა ეთვისებია და ეკეთებია ქართული საქმე. სახელმწიფოებრივი იდეოლოგიით სწორად. და არა ისე დღეს როგორც ხდება. ბიძინას უღალატეს. ბიძინას უღალატეს. რამდენ რამეს აკეთებს ჩვენთვის, მაგრამ ბიძინას უღალატეს. და ის რომ ბიძინამ შეიძლება უღალატოს ქართველებს, არა, ასეთი რაღაცის დაშვება თავში არ ხდება. დიტოია სამხარაძე, ის რა ქვია? საღორის ტყეში რკოზე გასუქებული ღორი როა რა. მეო, დიტოია სამხარაძე ამბობს. მე არც ლილუაშვილისთვის არ მოვცდულვარო. ქართულ ოცნებაშიო და მერე ხელისუფლებაში და არცო ღარიბაშვილის მეო ბიძინა ივანიშვილის გულიზა მევედიო აქანაო რა. ბიძინა ივანიშვილის გულიზა მევედი აქანაო მეო. ყველა დუმს იქით ნინო ჟღარკავები და ეგენი ტრაქში რო უძრებოდნენ ამ ირაკლი ღარიბაშვილს, ახლა დღეს უკვე ირაკლი ცვეთში აღარ არის. აი ამ პოლიტიკური მეგობრობა როგორ არის? როგორ ხდება? ძალაუფლების მპყრობელმან მოყუჭა ესენი, მოყუჭა. აი ესეა. გულახდილად გετყვით, ოღონ აქ არაფერი არ მოხდება ნამდვილად ისეთი, რაც აქამდე არ მომხდარა. ბრუტუსის მახვილი ყველას მიუწევს ბოლოს მაინც, ასე მოხდა, ამაზე ძლიერი, ამაზე ვაჟკაცი, ამაზე ღირსეული, ამაზე დიდი მამულიშვილი იყო რომში იულიუს კეისარი და ისიც მოიშორეს და სხვისით არა, საკუთარმა ნათესავმა ბრუტუსმა დაარტყა პირველი ზურგში და იქ მერე სხვებმაც დაარტყეს, მაგრამ პირველი დანა მაგან დაარტყა. ხო და ვიღაცა ესეთი რა, ბიძინა ივანიშვილის გამოზრდილი ბერასთან ჩაყუტებული პროჭი გამოვა და თხრის პირველი პოლიტიკურ დანას ბიძინეის ზურგში და აუცილებლად დაეცემა ის დიდი ტოგიანი. მოვა მაგ დრო, მოსულია მაგ დრო. მაგრამ ვინ იქნება ეს? ამას აჩვენებს მხოლოდ და მხოლოდ დრო, რომელიც რასი ამბობენ, დედამიწაზე ყველას ერევა, თვით მოერია დრო ეგვიპტის ფარაონებს, მაგრამ ნათქვამია ესეთი დროს ეშინია ყველას, მაგრამ დროს ეშინია, დროის ეშინია ყველას, მაგრამ დროს ეშინია პირამიდების. ხო და რა ვიცი ახლა მეცენატი კი არ ვარ, ჯერჯერობით პირამიდები საქართველოში არ აუშენებია დროს და საუკუნეებს რო გაუძლოს და რა იქნება ერთი მაგის მერე, მაგასაც ვნახავთ რა. და გეუბნებით მე ისეთი რაღაცა იქნება მაგის მერე, მაგის ნაკეთებს ხალხი მოთხრის და იქ გაუშვებს სადაც თვითონ წავა. სააკაშვილი მიმიქარავს, ისეთ დღეში ჩავარდება. მაგ კი არა, აგერ საფრანგეთის პრეზიდენტ ნიკოლა სარკოზი გაასამართლეს და გამოუყვეს აგერ ციხეში თავისი სამარტო საკანი და იქ ოჯახის წევრებმა უნდა მიაკითხონ და უნდა მოაკითხონ და აი ესეთ მდგომარეობაში ხუთჯერ ექნება თუ ოთხჯერ კვირაში გასეირნების უფლება არ მინდა ხარ შევცდე ზუსტად რეგლემენტაციაში, მაგრამ ესე ხდება ევროპულ ქვეყნებში და ნორმალურია ეხლა ბიძინა ივანიშვილიც უნდა ემზადოს იმისთვის, რომ თუ ოდესმე გვექნება წესიერი სახელმწიფო, თუ მისი ფულების წყალობით და გავლენების წყალობით რომელიმე ისეთ ქვეყანაში თუ არ გაძურება, რა ვიცი, იქაც იცვლება, ყველგან იცვლება დედამიწაზე პროცესები, ადამიანის სიცოცხლე ესეთია რა, აი მენტალური მოქმედებს, აი მიდის, მოდის, მოძრავია, თუ ვინმე მერე არ გადმოგვცემს ბიძინას, მოუწევს ალბათ წესიერ ქვეყანაში რომელიმე სამარტო საკანში ყოფნა და გაგრძელება თავისი ცხოვრების და მერე იქ მიაკითხონ, მოაკითხონ ადამიანებმა ამ თამაშებისთვის და მე მგონია იმდენი წელი დარჩენილი არ ექნება დედამიწაზე, რამდენი წლის. მსჯავლიც ექნება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულისთვის. და მაგ ბრალი უპირველეს ყოვლისა ფულში კი არ განისაზღვრება, არამედ შეხედეთ დემოგრაფიას, ჩვენი ქვეყნის დემოგრაფიას, როგორ გავცალმტვერდით, როგორ გავნადგურდით და როგორ მოგვაფურთხეს. 2,800,000 კაცი გაღრილია ქვეყნიდან. ზოგი ეკონომიკური, ზოგი პოლიტიკური მოტივებით და ვის ხელშია საქართველო? აი ამათ ხელში არის საქართველო. ბიძინა ივანიშვილია ქართველი, შაიშმელაშვილია ქართველი, სესიაშვილია ქართველი, შათლახაშვილები ესენი, ან ის აქედან ხუხაშვილია ქართველი? სად მოიყარეს თავი ამ დედამოტყულებმა, ყველა არაქართველმა, ქართული ერის და ქართული ხალხის წინააღმდეგ? ერთს ვერ გახედავ, აი შენ ადგილს ვერ ნახავ ბიჭო, იქეთ წახვალ ოპოზიცია შათლახაშვილი, აქეთ წამოხვალ პოზიცია ხელისუფლება შათლახაშვილი, ყველგან შათლახაშვილი, ყველგან შათლახაშვილები არიან. ქართველი კაცის ადგილი არსად არ არის. ესაა მძიმე სათქმელი და რეალობა, რა ვიცი, ახლა მე მქონდა ამასთან შეტაკებები, როდესაც ვიყავი ჯარისკაცი და მაგრად მიჭირდა რა ამ ყველაფრის საკუთარ თავში ატანა და გადახარშვა, იმიტომ რომ არმიის ცხოვრება საერთოდ დახურულ სახელმწიფო სამსახურში ყოფნა ისეთ მძიმე ფორმაში, როგორც არმია მოითხოვს რა გარკვეულ ასკეტიზმს და შენ საზოგადოებრივად ყველაფერს ვერ გააზიარებ და ამის გადატანა მიწერდა, ძალიან მიჭირდა, ძალიან მიჭირდა. პიროვნულად ძალიან მიჭირდა. და ბრძოლა ამათთან ბრძოლა მე გეტყვით, რომ გარკვეული შვება მომცა რა. იმიტომ რომ რეალური ომი ჩემი გამოწვევების თურმე არ იყო რა, ეს არა ქვია. მდგარი ყოფნა და ყურება ამ ბოროტების, რასაც ესენი ქართული ჯარის და ქართული საზოგადოების წინააღმდეგ აკეთებდნენ. რეალური ბრძოლა ამათთან როცა დავიწყე, ეს იყო საჭირო, ეს იყო გასაკეთებელი. ამისთვის მჭირდებოდა გამოცდილება, ამისთვის მჭირდებოდა ის ისტორია, რომელიც მე ამათთან შემხვდა ჩემი დევნის, ჩემი პოლიტიკური დევნის და ჩემი ზეწოლის და განადგურების და ჩემი, რა ვიცი, ალბათ ის ტყავი უნდა ჩაიცვას ვიღაცამ, ვინც გამაკრიტიკებს, რაც მე გავიარე და ის მათრახები, რომელიც ჩემ ზურგზე იყო და იყო კი ნამდვილად ჩემ ზურგზე ეს მათრახები. ძალიან მძიმე მათრახები იყო და იმას მე ვერ აღგიწერთ რა. ადამიანები ცდილობდნენ, რომ გავენადგურებინათ ყველანაირი ფორმით. ეს მარტივი გადმოსაცემია სიტყვით, მაგრამ საქმით, შენი ოჯახის წინააღმდეგ გაკეთებული დანაშაულით, შენი თვალთვალით, უშიშროების გამუდმებული წნეხით, ეს ესე მარტივი არ არის. ეს ესე მარტივად არ ითქმის რა. მე ყოველთვის მქონდა შეგრძნება იმისა, რომ ჩემთან, ჩემ სიმართლესთან ერთად იბრძოდა რაღაცა მართებული ძალა. თუ არა, აი დღეს მე პირადად მე არავინ არ ვიყავი, წამაქცევდნენ, გადამთელავდნენ, მაგრამ სიმართლეს ხო ვერ მოერივნენ. ამიტომ აქვს სიტყვას დიდი ძალა. ამიტომ აქვს სიტყვას დიდი ძალა. არასოდეს არ დამავიწყდება რა, ამათგან გაუბედურებული, არა ამათგან წიღლდაჭერილი და რავი. ბევრი პირადი ისტორია მაქვს ისეთი ალბათ, რომელსაც მე მოვყვები, რომელსაც არ მოვყვები, რომელიც მithქვია და არ მithქვია, მაგრამ ერთი მქონდა რა საუბარი ძალიან ბევრი საკრარული ამბის შემდეგ, რაც გადამხვდა ეხლა. ფაქტია, რომ გადამხვდა თავზე ისეთი რაღაცეები მოხდა ჩემს ცხოვრებაში და ჩემ თავზე. ამის შესახებ მე ვილაპარაკე და კიდევაც ვილაპარაკებ. ახლა აი ამ რო გამომიშვა მარტო თავდაცვის სამინისტრო და მადლობა რომ იმ დღეს არ მომკლეს იქ რა. დღეს რო ახლა გამოდის და ათეთრებენ ახალ აიას და კაი ბიჭად მოაქვთ ეს ნაბიჭვარი რა. სამმა ადამიანმა სანამ სახლამდე მივიდოდი, სამმა უცნობმა ადამიანმა ღვთისმშობლის ხატი მაჩუქა სანამ სახლში მივიდოდი რა. მქონდა ისეთი შემთხვევა, მესამე კაცმა რომ მაჩუქა ღვთისმშობლის ხატი გამაჩერა, გამანებე მეთქი თავი რა გინდა. ხო ფულს ხო არ ვითხოვ გჩუქნიო კაცო, დედა ღვთის ხატს გჩუქნიო. წადი შვილო, მამა ვიტალის საფლავზე ილოცეო და არც ვიცოდი ვინ იყო, არც ის მამა ვიტალი არ ვიცოდი ვინ იყო, არც წარმოდგენა საერთოდ არ მქონდა რა. მერე ვიფიქრე რომ ასეთი რაღაცები ასე არ ხდება რა. სამა ადამიანმა გაგაჩეროს ხატი მოგცენ ღვთისმშობლის. კი ვართ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა და ბიჭო, ავდექი წავედი რა. მამა ვიტალის საფლავზე არ დამავიწყდება არასდროს. შევედი იქ ეკლესიაში არავინ არ იყო. საღამოს პირი იყო უკვე. ხო და მარიამობა დღე იყო რა. თენდებოდა, არა, უფრო სწორად გვიანი იყო თუ უნდა მოსულიყო, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს მახსოვს, რომ საღამო იყო, საღამო პერიოდი იყო რა. და მახსოვს, ესე ვკითხულობდი, ვინა ეს მამა ვიტალი სად არის რა არის. აი უკრაინელი ბერი იყო, ახლაც მახსოვს, გულში ვუჯო ეკლესიაში ვეუბნებოდი, რომ რა გინდოდა ჩემგან, რა გინდოდა, რა დავაშევე ისეთი, რომ აი ესეთი ნაბიჭვრები დამხვდნენ, მანადგურებენ ჩემი ქვეყნის სიყვარულის გულისთვის და რო გამოვდიოდი, ესე იგი, ახლაც მახსოვს რა, გამომყვა ეს უკრაინელი ბერი და ესა მომცა ხელში შეფუთული ისა რა ქვია, პატარა ქისა რაღაცა. ესო შენიო შვილისთვის მინდაო რომ მოგცეო მეუბნება რა, იმიტომ რომ ღვთისმშობელიო ყველას გულებს უყურებსო და აუცილებლადო წადიო ლურჯ მონასტერში და მამა ფილარეტი ნახეო, შენო წადიო. შენ რა ქვია მე ვუთხარი შენ რა მნიშვნელობა შენ ჩემ სახელს ვერ დაიმახსოვრებო მეუბნება რა. ხო და მითხრა იმ კაცმა თავის სახელი მე. აღაპიტი ერქვა ესეთი სახელად რა. ლამაზი, რო შეხედავდი ქრისტეს ფორმის უკრაინული სლავური წარმოშვების სახე იყო რა, მაღალი სუსტი. არც დამიხედია, მერე სახლში რომ მოვედი, მერე გავხსენი ის ქისა რაც მომცა და სავსე იყო ხურდებით 50 ლარი იყო შიგნით რა. მერე მივბრუნდი იმ ფულის დასაბრუნებლად და ესეთიო ჩვენთანო ბერი არავინ არ არისო, ასე მითხრეს. მერე იმასაც ვფიქრობდი, კაც საიდან გაიგო იმან მე შვილი მყავდა არ მყავდა და ერთადერთი რაც მინდოდა წავსულიყავი, მერე მენახა ის ლურჯ მონასტერში ის ბერი. წავედი იმ ლურჯ მონასტერში მერე. სავსე იყო ხალხით. მამა ფილარეტიც მე როგორც მითხრეს მერე ის ძველი თაობის უკრაინიდან ჩამოსული გლინის უდაბნოდან ბერები, ბერთა ჯგუფი რა. და ძალიან მოხუცი, აი მოიყვანეს და დასვეს ასე საკურთხევლის გვერდზე აღსარებებს იბარებდა და ისე იყო გაჭედილი იქაურობა, მინდოდა რომ წამოსულიყავი. მინდოდა რომ წამოსულიყავი, გულახდილად გეუბნებით, იმიტომ რომ მე მეთქი ამ კაცს ახლა სად მივიდე, სად ვნახო, სად დანახვაც კი რთული იყო შორი და მახსოვს ერთი რაღაცა მახსოვს რომ დავაპირე წამოსვლა, გულახდილად გეტყვით რომ ის წარმოუდგენელი იყო იმ კაცს მე დავენახე. აი ესე გამოიწია ხელი და რუსულად მეტყველებდა გამოუშვითო, აი ის გამოუშვითო რა ის ადამიანიო ჩემამდეო და გაიწია, ასე გამოიწია ეს მასა და აი მიყურებს და პრაპუსტიტე тот самого აი. მივედი გაოცებული, აი გულახდილად გეუბნებით, ესეთი რაღაცა ალბათ უნდა დაგემართოს რა. ჩვენო სალაპარაკო გვაქვო მე მეუბნება, მოხუცი კაცი ეს. გამიყვანა, მოკიდეს ხელი, გაიყვანეს უკან შემიყვანა და როგორ შეიძლება კაცო გულზეო ჯვარი გაქვო და ეს ჯვარიო შენი ნაკურთხი არ არისო მე მეუბნება და მახსოვს ვერცხლის ჯვარი მქონდა, ეს წინა დღეს გავყიდე, იმიტომ რომ ფული არ მქონდა. ეს მახსოვს. და ხის ორ ლარიანი ჯვარი ვიყიდე და ნაკურთხი მართლა არ მქონდა. და მოდიო ვაკურთხოთო შენი ჯვარიო და დალოცვილი იყოსო შენი ჯვარიო მე მითხრა. ბევრი ვილაპარაკეთ მე და ამ ადამიანმა და ერთი რაღაცა მითხრა რომ ისო და მიყვებოდა ძალიან პირად ამბებს მისი ჯარში როგორ იყო, როგორ დაამცირეს, როგორ ცემეს იმისთვის, რომ წერილი მოსწერეს აღდგომა დღის მოლოცვისთვის, მიყვებოდა მამა ვიტალის შესახებ. და მერე უცებ ჩერდებოდა და მელაპარაკებოდა ისეთ პოლიტიკურ მოვლენებზე, რომელიც წესი ჩემთან არ უნდა ელაპარაკა. და არც ჩემი ხედვით არ შეიძლებოდა მას ამას, არ ვიცი და მერე როგორც ამბობენ, ესეთი განცდა მქონდა, რომ მოხუცი ადამიანი იყო, ნერწყვიც კი მოდიოდა პირიდან ბოდიში შეიძლება ახლა რას ვამბობ, მაგრამ აი ეს იცივე შეიცვალა საოცარი სურნელოვანი სუნით მათთან ლაპარაკის, საკმევლის საოცარი სუნით. და აი ყურებიდან გავთბი საერთოდ რა ადამიანი. და მეუბნება რას იცი, შვილო, რაც შენ გაგიკეთესო, ესო დიდი ბოროტება არის. რაც შენ გაგიკეთესო დიდი ბოროტება არისო, მაგრამ შეეცადეო შენ შეეცადეო, რომ შენო იქნებ პატიება შეძლო იქნებ პატიება შეძლოო, მე მითხრა. და ყოველთვის ილოცეო ისო, რომ როგორ მითხრა, იცი ხა რუსულად როგორ გადმოვთარგმნო ეს, როგორც შეძლებ, როგორც შენ შეგიძლია, როგორც შენ იცი, ისე მე შემიწყალე და მომიტევო და მერე მიჩვენებს ასე ხელს გადმომიბრუნა და გაშალა და ასე მეუბნება პატომ ნაგრაბდა ბუდეთ შედრიმ. და რა თქმა უნდა ეს უფლის მადლზე ლაპარაკობდა ამ ყველაფერზე და რომ მოვდიოდი, ძალიან ბევრი ადამიანები უკმაყოფილები ეტყობა, რომ ვიღაცა მოვიდა, ამდენი ხანი დაიკავა მათი სულიერი მოძღვარი, რომლითანაც აღსარებას აბარებდა, არ ვიცი, ვერ გეტყვით რა, ეს იყო ჩემ ცხოვრებაში მოვლენა და მითხრა, რომ ესეთი რაღაცა მითხრა, რომ როგორც შენ მოგექცნენო, აი ესე მოვლიანო შენთან. მოვლიანო შენთან და მოგიყვებიან შენ მაგ ისტორიასო, როგორ დამართესო თვითონო ეს ყველაფერი. იქნებ შენ პატიება შეძლოო. ბოლოს ეს მითხრა, დავშორდით. ნამდვილი გითხრათ, ხო, ამ ყველაფრის მერე გაიარა სამმა წელმა. სამმა წელმა და ეხლაც მახსოვს ის რუსთაველზე მოვდიოდით წერეთლის მეტროსთან, მარტო არ ვიყავი, მეუღლესთან ერთად ვიყავი, არა, წერეთლის მეტროდან ამოვედით ფეხით, ზევით რუსთაველის მეტრომდე, ასე ამოვიარეთ აღმართი, გამოვიარეთ ის ხიდი და შემხვდა თვითონ ოპერატიულ დანაყოფში ერთ-ერთი ნაძირალა, რომელმაც მართლა ისე მომიყვა, როგორ მოექცნენ, რანაირად მოექცნენ და პატიება მთხოვა. ეხა გულახდილად გეტყვით რა, მე იმისთვის პატიების მიცემა არ მინდოდა, მაგრამ აი ეს ყველაფერი თვალწინ დამიდგა. როგორ იყო რანაირად და ცრემლები ლამის წამომივიდა თვალებიდან, რო გამახსენდა აი რა და როგორ მელაპარაკა იმან და როგორ ახდა ეს ყველაფერი მისი ნათქვამი და გადავეხვიე, გადავკოცნე და ალბათ ჩემი მხრიდან ეს იყო პატიება, რომ იმას ის არ დაუბრუნებენ, თორემ პატიებელი კაცი აი ამ ბოროტების მიმართ, ხო, აი ამ საზიზღრობის მე არა ვარ, მე არ შემიძლია, მე არა ვარ ის კატეგორია, რომელიც პატიებს. მე ვარ კატეგორია, რომელიც ითხოვს. შურისმაძიებელი კატეგორია ვარ. ამას არ უმალავ. და ეს შეიძლება სერიოზული მინუსიც არის, მაგრამ სახელმწიფოს ჭირდება პასუხისმგებლობის მქონე ადამიანებიც და პასუხის მომთხოვნის შესაძლებლობის მქონე ადამიანებს. თუ ეს უნარი არა გაქვთ, მარტო ღმერთი გადაგვარჩენს, ეს ასე არ ხდება, მაგრამ არსებობს რაღაცა ძალა, რომლითაც ყველა იმართება და რომელიც ყველაფერს განაგებს. და მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ რაღაცა დონეზე ეს ძალა ჩემ სამართალს შეეხო. და ჩემ მტრებთან მიმართებაში ის იქნება ფატალურად. იმიტომ რომ ახლაც მახსოვს რა, ადამიანი რომელიც იბრძვის სიტყვით, აი ესე მითხრა მამა ფილარეტმა, ის იბრძვის მთავარანგელოზის ხმლით. მე არ მინდა, არ მჭირდება ამაზე დიდი იარაღი. არა მაქვს იმის ამბიცია, რჩეული ვარ ჩემი სიტყვით მთავარანგელოზი იბრძვის. არა, ესეთი სირული იდეები თავში არ მომდის, მაგრამ დაახლოებით მე ვიგრძენი ეს ძალა რა იყო. და მადლობა ღმერთს, რომ წარმოდგენა მაქვს რას ნიშნავს ღმერთის წინააღმდეგ ბრძოლა. აი უყურებ დღეს ამ ადამიანებს, როგორ ნადგურდებიან, შაიშმელაშვილები, ესენი, ისინი და ეს არ არის დავით ნემსაძის სიტყვით განადგურებული ტიპები. სიმართლით, რომელიც ემსახურება ღმერთს და მთავარანგელოზის ხმლით განგმირული ბოროტებაა ეს. მეტი არაფერი არა, მე ამას მივცემ ამ იდეოლოგიურ შეფასებას და მეც ამ ყველაფერზე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. გმადლობ თქვენ ყურადღებისთვის და გისურვებთ ყველას მშვიდობას, მშვიდ შაბათ საღამოს გისურვებთ და წარმატებები გქონოდეთ ყველას.